ჩეხეთის დელეგაცია თბილისის მერსად შეხვდა. ევროპელი სტუმრები ქართველი ბიზნეს პარტნიორების მოძიებაზე მუშაობენ. გიგი უგულავამ მათ დედაქალაქის ბიზნეს გარემო გააცნო და თბილისში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ ესაუბრა. ჩეხურ დელეგაციაში სენატის თავმჯდომარესთან ერთად სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელი 20-მდე ბიზნესმენი შედის. ჩეხეთი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორი საქართველოსი. შეიძლება ჩამოითვალოს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი, სადაც ჩეხური ინვესტიციაა ჩადებული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკური ურთიერთობების კიდევ უფრო მეტი გაღრმავება, იმიტომ რომ ამ ქვეყანამ ყველაზე წარმატებით დაძლია ეკონომიკური კრიზისი და კვლავ აგრძელებს უცხოური ინვესტიციების გზით სიარულს და ეს არის სწორედ ის შესაძლებლობა, რომელიც ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. ამიტომ ნებისმიერი პოლიტიკური შეხვედრა პირველ რიგში ჩვენ უნდა გამოვიყენოთ გარდა პოლიტიკური საკითხებისა, ასევე ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებისთვის. Delegaci, a to jak ვფიქრობ, მნიშვნელოვანი შეხვედრა გვქონდა, ვისაუბრეთ ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაღრმავებასა და დედაქალაქში არსებულ ბიზნეს გარემოს შესახებ. მერმა თბილისში სხვადასხვა საინვესტიციო პროექტებიც გაგვაცნო. Jenom.